მოგესალმებით ვიდეო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ვეცდებით რომ განწყობა გამოვისწოროთ. დღის განწყობა, მომავლის მიმართ განწყობა, რწმენით დაგვივსოთ, ხო? იმედით და რწმენით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Da rom martla qualaferi kargat ikneba rom iknebit zarmatebuli rom iknebit pirat tsxorebashi bednieri rom iknebit gamarjvebuli tkens karierul sakmianobashi ai es ai am azrebit tken unda iqot gazhghentili sulit khortsamde da damertsmunet damijeret rom mova zarmatebats pirat sakitkhebshits bednieri iknebit da finansuratats გამართული იქნებით წელში და შემოქმედებითაც კიდევ. დასახავთ რაღაცას მიზნად, ხო, რაღაცა გზა გაქვთ, რომ აი ამ გზას უნდა გაყვეთ და უნდა მიაღწიოთ აი იმას. A პუნქტიდან B პუნქტამდე. აი ეს B პუნქტი რა არის? ყველასთან მიმართებაში სხვადასხვაა, ხო, ეს B პუნქტი. ზოგისთვის არის პირადში გამარჯვება, ზოგისთვის არის რაღაცა სწავლაში გამარჯვება, ზოგისთვის არის რაღაც ავადმყოფობაზე გამარჯვება. ზოგისთვის რა და ზოგისთვის რა, ხო? Zogisvis kide sasamartloshi gamarjveba. Ai am B punktshi rom mikhvalt, tkveni tavi unda, tkven kho iknebit zan bednieri da gamarjvebuli, kho iknebit, kho, ai tsarmoidginet, ai is gznoba rogori ikneba, kho, tsarmoidginet. Ai am gznobit unda daiqqot mushaoba A punktidan. Gesmit, kho, sheileba ekha tkventvis es tsarmoudgeneli iqos, magram samgarushi ese mushaobs. A punctidan unda ganimshvalot ukve ai am rtsmenit am shemartebit rom qvelaperi ise ikneba B punktshi da is dakhvdebat B punktshi rogorc tken gakt chapikrebul A punktshi anu dasatsqishi ekhla atsqoshi vnakhot rogor khedavs rogor khedavt tken atsqoshi anu A punktshi rogor khedavt gza A punktidan B punktamde chotit ase davarkvat chvens videos kho ანუ გზა. ბედის გზა. ეს არის ჩანაფიქრის გზა. ჩვენი ჩანაფიქრის გზა A პუნქტიდან B პუნქტამდე. მოდით ვნახოთ A პუნქტში როგორ გხედავთ და დავდოთ აქ ერთი არკანი. ესე. ეხლა ვნახოთ B პუნქტამდე. B პუნქტამდე გზა. აი ესეც განვიხილოთ, როგორი გზა იქნება და B. B პუნქტი აი აქ. აი ესე. Nahut როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. Nahut როგორ ხედავთ. Თქვენ აქ ხართ იმედ გაცრუებული, მოწყენილი, რაღაცნაირად, მარტო ფიქრებთან ერთად, მე შეიძლება აქ მოვიშველიო სალვადორ დალის ტაროც. თითქოს იმედი გადაწურული გაქვთ ყველაფრის, მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება. Ragața ერთი მთავრდება, ერთი რაღაც, სხვადასწორის ძალიან ისეთი ცუდი დასასრული აქვს, კიმნეული დასასრული აქვს ამ ერთ რაღაცას, რაც თქვენ ცხოვრებაში დამთავრდა, მაგრამ არის გამონათება. გამონათება, რომელიც აუცილებლად ჩანს და აუცილებლად იქნება. ნახოთ სალვადორ დალის ტარო როგორ ხედავს ამას, ამ გამონათებას. Თქვენი მიზან დასახულობა, თქვენი გზა. თქვენი გზა. Აქ ვიღაცები არიან შეყვარებულები, ხო, ვინც მიყურებთ და თქვენი მიზანი რომ იყოთ ამ პიროვნებასთან ერთად. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, რაც შეეხება კარიერულ წარმატებას, ვინც ფიქრობს ამას, ფინანსური შემოსავალი, მატერიალური კეთილდღეობის მოწყობა და ასე შემდეგ, თქვენი დასახული მიზანი, ეს ყველაფერი, ემოციები და იცით რა, უნდა გამოხვიდეთ წარსულიდან, რაღაცა გიშლით ხელს, რაღაცა, ან ვიღაცაზე ფიქრი გიშლით ხელს, რომ თქვენ აი ესე აწყობილად, ძალიან მოწესრიგებულად დაიწყოთ სვლა A პუნქტიდან, ანუ აწყოდან B პუნქტამდე, ანუ გამარჯვებამდე. შევხედოთ ეხლა გზას, როგორ ხედავს ამ გზას. Am gzas როგორ ხედავს. Აქ ხედავს კვერთხების მეფეს. Კვერთხების მეფე ერთი სხრივ, ეს არის მეფე, ხო? Მეფე, რომელიც აღწევს თავის მიზანს, აი ამ გზაზე,
რაც პედესტალზე თითქოს შემაღლებული ჩანხართ, ყველაფერი მიდის აღმავლობისკენ. ექვსიანი ციფრი, ეს არის გზა, გზაზე შედგომა, აი აღმავლობის გზაზე შედგომა. რაც ცუდი მომხდარა, ყველაფერი რჩება წარსულში. იწყებთ თქვენ სვლას მომავლისკენ, ნათელისკენ, ანუ როგორც ცაზე არ ჩერდება ღრუბლები, ნახეთ, ქარი რო დაუბერავს, ეს ღრუბლები გადაიყრება და ცა იწმინდება. აქაც ესე ჩანს, ცა მოწმედილი, მშვიდობა დადგება თქვენ ცხოვრებაში და სხვა თუ არაფერი კვერთხების მეფეა თქვენი პროგრამა გზაზე და არის დიდი იმედი, რომ თქვენ ამ გზაზე თანდათანობით განვითარდებით, გაძლიერდებით და მიდიხართ B პუნქტისკენ. ნახოთ, აბა B პუნქტი. B პუნქტი, მართალია სიფრთხილით მოძრაობთ, აქ ჩანს ძალიან დიდი სიფრთხილე და ცხრიანის კვერთხები სხვათა შორის. მეხუთე არგანია, ხუთიანი ციფრი საერთოდ არის წინააღმდეგობრივი, გესმით, რაღაცა რო გეწინააღმდეგებათ. შიშით მოქმედებთ, შიშით მიდიხართ თითქოს აი ამ თქვენი B პუნქტისკენ. რატო? რატო? თქვენი სურვილი ხომ არის, რომ მიაღწიოთ B პუნქტს? თქვენ ხო გინდათ, რომ გაიმარჯვოთ, ხო ესეა? ამიტომ მიყევით თქვენს გულისხმას, თქვენს ინტუიციას. ყველაფერი კარგად იქნება. შევეკითხოთ ახლა სალვადორ დალის დასტას. ისევ დავბრუნდეთ გზაზე. გზასთან A პუნქტიდან B პუნქტამდე, ანუ აწყოდან გამარჯვებამდე. ნახოთ გზას როგორ ხედავს. გზა. აქ ჩანს ღვთის მფარველობა, ღვთის შეწევნა. უმაღლესი ენერგიების შეწევნა. სამყაროს თანადგომა. ანუ რითი თქმა მინდა, გზასთან დაკავშირებით ღვთისშეწევნა ყოფ ხელშემწყობ ფაქტორებს. აი ეს ხელშემწყობი ფაქტორები მოდის თქვენთან, რომ თქვენ მშვიდობიანად მიაღწიოთ B პუნქტამდე, ანუ გამარჯვებამდე. ნახოთ ახლა ხელშემწყობი ფაქტორები. როგორ ხედავს? ადამიანები არიან თუ სიტუაცია თუ რა არის? ნახოთ ხელშემწყობი ფაქტორები. ეს არის ინტუიცია, ეს არის გრძნობა. ვინც არის შეყვარებული მათთვის თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად. ხედავთ ან შეყვარებულები არიან თქვენ ერთად რაღაცას, ანუ შეიძლება აქ სიყვარული იზრდება თქვენ შორის, სიყვარულის გრძნობა ვითარდება თქვენ შორის. თუ არის მაგალითად ხორციელ დონეზე სიყვარული, ეს სიყვარული ვითარდება მენტალურ დონეზე. ვითარდება, ვითარდება და აქ არის სავარაუდოდ ისეთი პროგნოზი, რომ თქვენ იმარჯვებთ ამ სიყვარულში. ანუ მენტალურ დონეზე როცა გადადის სიყვარული, ის უკვე ყარი ურთიერთობაა, მინდა გითხრათ. ეს ვისაც ჩაფიქრებული აქვს პირად ურთიერთობაზე. ნახოთ ახლა ვისაც ჩაფიქრებული აქვს კარიერა ფინანსებზე და ბიზნესზე და ზოგადად საქმიანობაზე. გზა. თქვენი მიზანდასახულობა არის ძალიან დიდი, კი ბატონო, გასაგებია. მიზანდასახულობა არის ძალიან დიდი და ნახოთ რას გირჩევთ აი ამ შემთხვევაში. ოთხიანის მონეტები არის წარმატებული არკანი, კი ბატონო, როგორ არის? მაგრამ თქვენს წარმატებას უშლის ხელს ისეთ რა, არასაკმარისი აქტივობა. თქვენ უნდა იაქტიუროთ ძალიან ჭკვიანურად. უჭკუოდ კი არა, უნდა იაქტიუროთ ჭკვიანურად. აქ ჩანს, რომ თითქოს ორთქლი გამოსდის, აი ადამიანს იმდენად მიზანდასახული ხარ, გესმით? და ცოტა წინაც იყურეთ. წინ, იმიტომ რომ აქ არ უნდა იყოს ხელისშემშლელი ფაქტორი, იმიტომ რომ თქვენ იმდენად გსურთ, თქვენ იმდენად გინდათ, რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს და ჩანს კიდევაც ეს გზა, ჩანს კიდევაც ღვთისშეწევნა და აი ეს ორი არკანი, ეს ორი არკანი ჩანს თქვენ შორის. აუცილებლად თქვენ აღწევთ თქვენ შანაფიქრს, მაგრამ არის რაღაცა დამაბრკოლებელი, რასაც ქმნით თქვენ თვითონ. ეს არის გადაჭარბებული სურვილი და სიჩქარე. გადაჭარბებული სურვილი და სიჩქარე, რაღაც აი ისე ცეცხლოვანი სიჩქარე. გაწონასწორდით,
გაწონასწორდით, იმიტომ რომ რაც გვინდა, რაც ძალიან გვინდა, ხო, იმის მოსვლა იგვიანებს. Საერთოდ ესეა მოწყობილი სამყაროში. შეიძლება მაშინ გამოჩნდეს ზუსტად ის წყალქვეშა დინებები და ხელი შემშლელი ფაქტორები. ნახოთ, ლენორმა შევეკითხოთ, რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი? Რამ შეიძლება ხელი შეგიშალოთ, ნახოთ. Ქალბატონებისთვის ვიტყოდი, შეყვარებული ქალბატონებისთვის, რომ თქვენ შეიძლება შეგიშალოთ ხელი თქვენმა ჩანაფიქრმა პარტნიორთან დაკავშირებით. Რა შეეხება მამაკაცებს? მამაკაცებს რამ შეიძლება შეუშალოთ ხელი? Მამაკაცებს შეიძლება შეუშალოთ ხელი სიზარმაცემ და ბევრმა ლაპარაკმა. Ბევრი ლაპარაკი ზოგადად ადამიანს ფიტავს ენერგიებისგან. Ამიტომ ცოტა ისაუბრეთ, ცოტა ილაპარაკეთ თქვენ დასახულ მიზნებზე. თქვენს მეგობრებთან, თუნდაც ოჯახის წევრებთან ცოტა ილაპარაკეთ. Რა შეეხება ახლა მიზანს? A პუნქტიდან B პუნქტზე გადავდივართ ახლა. გზა განვიხილეთ, ხო? Ჩანს ღვთისშეწევნა, ჩანს აი ესეთი მიზნისკენ ტოლვა, ინტუიცია და განსაკუთრებით თუ პირად საკითხებთანაა დაკავშირებული თქვენს პარტნიორთან ერთად და B პუნქტი. Ნახოთ, როგორ ხედავს B პუნქტს. B პუნქტთან დაკავშირებით ლენორმანში გამოჩნდა ესეთი. Უგანიხებთ რაღაცა მომენტში A პუნქტიდან დაიძარით. Თქვენი მიზნები ჩანს, თქვენი რწმენა ჩანს, მაგრამ B პუნქტში უკვე რაღაცნაირად ვერ აღწევთ თითქოს თქვენს დასახულ მიზანს. შიშების და ურწმუნობის გამო რწმენა ბოლომდე ვერ ქაჩავს, გესმით? აი რაღაცა ის თქვენი სურვილი. ამისთვის გამოჩნდა ჩემოკარგებო ესეთი მონეტების მეფე. მონეტების მეფე, რომელიც არის საკმაოდ წარმატებული. Საკმაოდ მიზანდასახული, საკმაოდ მიზანმიმართული და ხომ გინდათ რომ გავდეთ აი ამ ადამიანს, ხო, რომელიც არის ძალიან მიზანდასახული, ძალიან მიზანმიმართული და ხელმომჭირნე და ასე შემდეგ თავისი ოჯახისთვის რომ არის. Ხომ გინდათ? ამიტომ მიბაძეთ აი ასეთ ადამიანს. Ეს არის შრომელი ადამიანი, რომელმაც თავისი შრომით, თავის ცხოვრების მანძილზე აი ეს მოიპოვა, გესმით? აი ეს ბარაკა, ეს წარმატება, ეს კომპეტენტურობა თუ რაც არის. Თავისი ცხოვრების მანძილზე, თავისი მონდომებით, თავისი ნიჭით, თავისი უნარებით, ხო? ამიტომ მიბაძეთ. მიბაძეთ ამ ადამიანს. თქვენ შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ და გაქვთ პერსპექტივა. Ამიტომ ამოვიდა ეს მონეტების მეფე ზუსტად აი აქ B პუნქტში. თქვენ გაქვთ შანსი, თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ აი ამ მონეტების მეფის მდგომარეობას. Ამიტომ შიშები უსაფუძვლოა. Აბსოლუტურად უსაფუძვლოა. B პუნქტში თქვენ მიხვალთ და არ უნდა შეგეშინდეთ. Მოკლედ აქ ჩანს ხელშემშლელი ფაქტორი, შეიძლება პიროვნების სახით, შეიძლება ისეთ საკუთარი თავი იყოს წინააღმდეგობრიობაში თქვენთან და თქვენს გვერდით. Ვინ არის ეს ქალბატონი? მამაკაცებისთვის ვამბობ, ვინ არის ეს ქალბატონი, რომელიც მაგიურად მოქმედებს თქვენზე, თქვენს წარმატებაზე? თქვენს წარმატებას ხელს უშლის ეს ადამიანი ქალბატონის სახით. Ხოლო თუ ქალბატონი მიყურებს ახლა, მაშინ თქვენ ხართ ეს ქალბატონი და თქვენთვის არის ეს წარმატება ზუსტად. ქალბატონი მიახცევს წარმატებას თავის ჩანაფიქრს, მაგრამ მამაკაცთან დაკავშირებით რა გითხრათ? მამაკაც აცლის ენერგიას აი ეს ქალბატონი და შეიძლება მამაკაცმა წარმატებას ვერ მიაღწიოს. Ანუ უფრო ქალბატონების წარმატებისთვის არის ეს გაშლა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და მოდით ახლა ბოლოს სამი არგანი, ეგრეთ წოდებული პროგრამა, როგორ ხედავს, როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის თქვენს მომავალს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის და სალვადორ დალის ტაროდან დასტიდან ვიღებ სამ არგანს. Სამომავლოდ თქვენთვის, ზოგადად თქვენს მომავალს.
როგორ ხედავს? ერთი წუთი წყალს დავლევ. Ნახოთ. A პუნქტიდან B პუნქტამდე როგორ ხედავთ? Iravit is vințhart. Iravit is vințhart. Nu da carcaft cu un sacutar saches, nu da emocile bit grznobebs, da, nu ikne bit grznobebs tu eobași, a se utcat. Nu accept, ezet demonurat, nu ga apatonept cu un stavze siwaruls, da, nurts materialul ai pulismi marciwaruls, se tot iravit tavisupali. Iravit თავისუფალი, იმიტომ რომ ყველაფერი ისე და თვითონ მოდის ცხოვრებაში. Აქ ჩანს პიროვნება გრძნობებში, ირგვლივ შემოყვეულია ეს გრძნობები და ეს გიჟლით ხელს წარმატებაში, წარმატებას რომ მიაღწიოთ. Ჩანს შუაში მონეტების ტუზი. Ეს არის დიდი წარმატების ნიშანი, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ფინანსური წარმატება. Ვისაც აქვს ჩაფიქრებული ფინანსური წარმატება. Da, amudis agretve rvianis monetebic. Esaris argani. Svatășurs vinaris is adamiani vins tkven moknet tkveni ahlobeli gardatsulili, sheleba bebia iqos, sheleba babua iqos, an sheleba vigats iqos, vistanats zalen ahlos iqavit tkven. Zalen uqvardit da tkven zalen giqvardat. Es pirovneba tkven gekhmarebat. Ეს პიროვნება თქვენ გეხმარებათ ძალიან ისეთ მძიმე სიტუაციებში, როცა კი გქონიათ თქვენ და ნუ თუ გეკნებათ. Და რაღაცა რჩევებსაც გაძლევთ, შეიძლება სიზმრის სახით, შეიძლება ინტუიციურად. Რვიანის მონეტები აქ ჩანს, მცდელობა კი არა, აქტივობა, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს. Ფაქტიურად ჩანს კიდევაც, აღწევთ თქვენ მიზანს, უბრალოდ რაღაცა გარემოებები არის. Წყალქვეშა დინებების სახით არის და რაც უნდა გაითვალისწინოთ. Ეს არის თქვენი უნებისყოფობა, თქვენი შიშები და საკუთარ თავში არ ხართ დარწმუნებული და რწმენა, რაც უთავრესია, ხო? Რასაც დაისახავთ მიზნად, აი უნდა იყოთ დარწმუნებული, რომ ეს განხორციელდება, რომ თქვენ აღმოჩნდებით აი ამ ბედნიერების ეპიცენტრში, ასე ვთქვათ. Ეს უნდა აი გასის შეშიცხორცებული უნდა კონდეთ და მხოლოდ ამ შემთხვევაში მიაღწევთ თქვენ წარმატებას. Მონეტების ტუზი, დასახული მიზანი, საწესი. Ეს არის ხელშემწყობი არგანი, რომელიც არის წარმატების პროგრამა. Ხედავთ ალბათ აი აქ ხეარი, რომელსაც მშვენიერი გაფესვიანება აქვს და ჩანს აყვავებულიც, ხო? Აი თქვენი დასახული რაღაცა მიზანი შვენიერი საფუძველიც აქვს და შვენივრად მიიღებთ მისგან შედეგს. Აი ეს არგანი, მოდით აი ამ არგანის პროგრამას მიყევით. გადაიღეთ ამისი ფოტო, დასკრინეთ, შეინახეთ. მიყევით აი ამ არგანის პროგრამას. Და ეგ გზამკვლევი ყოფილიყოს აი ამ გზაზე თქვენთვის. A პუნქტიდან B პუნქტამდე, აწმყოდან გამარჯვებამდე და გამარჯვების ჩათვლით. Da, da, ეს ყოფილიყოს აი ის გამარჯვების ბოლო კადრი, რომელშიც თქვენ უნდა აღმოჩნდეთ ცენტრში. Შეიგრძენით ეს. Შეგიძლიათ მედიტაციის პრინციპით ჩაუღრმავდეთ ამ არგანის შინარს, მნიშვნელობას და გაითავისოთ აი ეს რაც არის აქ, ხო? ეს არის გამარჯვება. Გამარჯვების ტოლფასი. Ტუზის მონეტები ეს სახუმარო არკანი არ არის. Მოკლედ ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. Სვლა აწყოდან გამარჯვებისკენ. Ანდა წარსულიდან გამარჯვებისკენ. Და გზა. Პერსპექტივები. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაბეთ თქვენთვის გაიშალა ტარო.
თქვენი ასე ვთქვათ წარმატებული პროგრამისთვის. Წარმატებული პროგრამა შევადგინეთ თქვენთვის. Წარსულიდან გამარჯვებამდე. Აი ესე, თქვენ მოდიხართ წარსულიდან და მიაღწევთ გამარჯვებას მომავალში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, ეს იყო თქვენთვის გაშლა და გაიშალა სალვადორ დალის ტარო და ლენორმანის ორაკული. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და გეცოდინებათ პროგნოზი, პერსპექტივა და ასეთნაირად უფრო მეტად მეტად ახივსებით რწმენით, იმედით, რომ მიაღწევთ დასახულ მიზანს, ხო? ვერს ნიშნავს ეს. Და თქვენ იქნებით დაპროგრამებული, კარგად, თეთრი მაგიით იქნებით გამშვალული, აი ამ რწმენით, რომ თქვენ მიაღწევთ გამარჯვებას. Შვენიერია. ჩვენ ამაში გვეხმარება ტარო, ჩვენი მეგობარი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ აი ამ გზაზე. Am avut ce voi trebuie.